ცოტნე შენი აზრი მინდა ახლა გავიგო, ხედავ თუ არა რაიმე საფრთხეს და რა უნდა გაკეთდეს შენი აზრით? საფრთხეს ხედავ, გუშინ მე და ჩელეც ვიყავით ლარზე, ოღონდ ღამე რაღაც ჩვენი პატარა პერფორმანსი ქონდა, გვინდოდა რომ იმ ადამიანებისთვის გვეგრძნობინებინა, რომ მათ არ გამიხილათ იმ ხალხად, რომლებიც ახლა ძალიან ჰუმანურები არიან ადამიანები. ო, ადამიანის ფუნდამენტური უფლებები ესმით და მაგის გამო მოდიან ჩვენთან. უბრალოდ გვინდოდა რომ ის თავიდანვე ქონოდათ განწყობა, რომ ხალხი მაგ ვიცით, ისინი რა ხალხი არიან, იმიტომ რომ შეუძლებელია ჯერ ისი თავხედა რა ყოფნის რომ იმ ქვეყანაში მიდიხარ რომელიც 20% გაქვს ოკუპირებული, ცოტა იმდენი მაინც შეიძლება რომ ისეთი ქვეყანა ნახო გასაქცევად რომელიც ოკუპირებული არ გაქვს. კი ძნელია. ხო, არ ამგონია გრძნობდნენ რომ ოკუპირებულ ქვეყანაში მოდიან, რაღაც თავის სამშობლოში გონიათ რომ მოდიან. კი, და ის პრობლემატური მე ვიცი რა მგონია უფრო, როდესაც შენი ქვეყნის ხელისუფალი არის პრო რუსულად განწყობილი, როდესაც შენ ხედავ რომ დასავლეთ ჩორდები, როდესაც ხედავ რომ შენი ქვეყნის ახალგაზრდობა გარბის ამ ქვეყნიდან დასავლეთში და ამ დროს შენთან მხოლოდ რუსები მოდიან, ეს თავისთავად მიანიშნებს რომ ამ ქვეყანაში არის პრობლემა. მე მინდა რუსებს კონდეთ განცდა, რომ ისინი კი არ მოდიან უფრო მზიან მოსკოვში, ისინი კი არ მოდიან კოკაკოლიან და მაკდონალდიან მოსკოვში, ან ისეთ ქვეყანაში, სადაც უბრალოდ ომში არ იწვენ, არამედ ფუნდამენტურად სხვა ქვეყანაში ჩამოდიან. ჩამოდიან ქვეყანაში, რომლის საზოგადოებაც არის პრო დასავლურად განწყობილი. მე ეს მაწუხებს ყველაზე მეტად, რომ აქ ჩამოდიან. როგორ უნდა იგრძნონე ეს, მაშინ როდესაც ხელისუფლება ვერაფერში პრობლემას ვერ ხედავს, ცოტნე, არც ავიზო რეჟიმის დაწესებას აპირებს და აი მინდოდა სხვათაშორის ირაკლისთვის და შემდეგ აუცილებლად ვკითხავ, ან ამ საკანონმდებლო ინიციატივას რა აზრი აქვს, ვინ დაუჭერს მას მხარს, როდესაც ყოველდღე გამოდიან და ამბობენ რომ ქსენოფობები ხართო თქვენო, ესე გვეუბნებიან და ასე ხელგაშლილები ლამის წითელი ხალიჩები დაუგონ ქვეყანას, რომელიც არის ღარიბი, სადაც სტუდენტი ბინას ვერ ქირაობს და ამის გარდა უამრავი უსაფრთხოების პრობლემაა და სერგო ამაზეც ვილაპარაკეთ. როცა იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ნახეთ რომ ხელისუფლება სათანადოდ არ უჭერდა მხარს უკრაინას და მოქალაქემა გადაწყვიტა ჩემი პირადი პასუხისგებლობაა რომ ეს ქვეყანა მე წარმოამდგენ და ჩემი აზრი მე თვითონ დავაფიქსირო ამ პრობლემასთან მიმართებაში, ჩვენ უნდა დავამტკიცოთ რომ ნორმალური მართლა საზოგადოება ვართ და გრადი არჩევანია ჩვენთვის დასავლეთი. მათ მართლა უნდა იბრძონ რომ მხოლოდ ზიანი მოსკოვი აქ არ ხდება და ხაჭაპურებს დაუცხობენ და ეს უნდა ვაგნობდეთ მათთან შემხებლობაში. მათ ყოველ წამს უნდა უწევდეთ იმის მტკიცება რომ კი ისინი არიან ზუსტად ის ადამიანები, ვისაც ესმით რომ მისი ქვეყნის მართველი ხა დანაშაულს ჩადის მის ხალხთან ერთად, მას უბრალოდ არ გამოაჩნდა ერთი ადგილი რომ იქ იმ სისტემას ებრძოლოს, ამიტომ გამოიქცა აქ და რაღაცაათ უნდა გრძნობდეს იმას რომ ჩვენთან ბოდიში აქვთ მოსახდელი, ესე მარტივი არ არის. მე ესმის ხას მე ჩემი ხელისუფალი მეც არ მიყვარს და მე თა ბევრი ადამიანი აქეთა რომ მინდის ბარდება როგორც დევნილი, ისინიც რომ მოდიან რომ ვიღრე ჩაგბარდეთ თქვა როგორც აი მე ჩემი ქვეყნის მიერ ვარ დევნილი, შენაირი ადამიანი იქ არ ჩერდება, სულ სხვა რამე და სულ სხვა განცდა იქნება. მაგრამ ეხა ხო ისინი სხვანაირად მოდიან ქვეყანაში, რომელიც მენიათ რომ იქ რუსები უყვართ, იქ მისთვის ცეკვავენ, ხაჭაპურებს უცხობენ და თავზეზეთ გადაყვებია და თან ომშიც არ წაიყვანენ. რა ჯობია ესეთ ქვეყანაში წასვლას, ხო? და აი ასე რომ მოდიან, ამა თვითონ საზოგადოების იმ ნაწილი, რომლებიც განსაკუთრებით, რომლებიც დაიბადნენ და გაიზარდნენ დამოუკიდებელ საქართველოში, რომლისთვისაც რუსი თავიდანვე კაფიო არის, რომ არის მისი მტერი. ცხადი ადამიანს არა ყოველთვის კოლექტური პასუხისგებლობა და ყველგან არის კარგიც და ცუდიც, მაგრამ წინასწარი მოლოდინები ჩვენ ადამიანთა მიმართებაში ყოველთვის გაგვაჩნიათ. ყველა ადამიანი, რომელიც ასხივებს იმას, რომ მას ესმის რა მიქარის მისი სახელით მისმა ქვეყანა, მას ხადია ორი ხელით მივესალმები და მას პრობლემას არავინ არ შეუქმნის და ძალიან დიდი ტყუილია, რომ თითქოს ეხა ჩვენს ქვეყანაში ვიღაცა ქსენოფობიურად პრობლემას უქმნიდნენ. ჩვენთან პირიქით არის, დავზდევართ უფრო სხვა ქვეყნის ნაციის წარმომადგენლებს, მაგრამ განსაკუთრებულად მეტი სენტიმენტები გვაქვს რუსებთან მიმართებაში. სანამდე ჩვენს ქვეყანაში დიდი სენტიმენტი იქნება ვიღაც ნატაშებისადმი 30-მდე გადაფრენაზე და სადამ რაღაცი ზიარება ასთან გასასვლელი გზა ხოლმე რუსეთი იყო წარმოდგენილი ჩვენ ერთ დროს და სანამ ეს ფიქრები არსებობს, მანამ ძალიან გაგვიჭirdება. კარგი ხელისუფლებაც ვერ ცუდი აკეთს ვერ უშოლეთ. ეხა რო ცავიზო იმასაც რომ ქართული მოცნება რაღაც დანიშნეს, ხო იცით აი რა მნიშვნელობა კამათი დაყენებული ფიტში რა გავა რა გამოა, კაც მარში რომ უფრო რთული სიტუაცია მივიღოთ, მაგრამ ჯამში მე რო დარწმუნებულიყო ჩემს ხელისუფალში რომ ის არის პროდასალურად განწყობილი, ყველა ინსტიტუცია არის მედგარი და ასევე პროდასალურად განწყობილი, აქ ადამიანის ფუნდამენტური უფლებები იქნება და არის დაცული და ჩემი ქვეყნიდან ადამიანები კი არ გარბიან, აქ რჩებიან, აქ ხედავენ პერსპექტივას და მარტო პერსპექტივას რუსები არ მიხედავენ ამ ქვეყანაში, მაშინ ვიქნებით ხადია მშვიდად. მაშინ არ ვარ შვიდად, როცა ეს პრობლემები მაწყობს. კარგი,